მოგესალმებით, მეგობრები, მომი ვარ Crazy Mate. დღეში მოგთავაზებთ, რა თქმა უნდა, ჩვენს საყვარელ თამაშს Clash Royale-ს. გთხოვთ, დალაიქეთ ეს ვიდეო, ავიყოთ ბევრ ლაიქს და მალე გამო ახალი ვიდეოც, რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია და დღეს რატო ვიღებ Clash Royale-ს. ეს ჩვენთვის მნიშვნელოვანი დღეა, იმიტომ რომ დიდი ხანია ვცდილობ, უკვე დიდი ხანია ვცდილობ, ავიდე ჩელენჯი 2-ზე და გუშინ გამომივიდა ეს ყველაფერი, ძალიან გამიხარდა რომ ავედი ჩელენჯერ 2-ზე, როგორც ხედავთ. და გადაწყვიტე გადამეღო ვიდეო და მეჩვენებინა ეს ყველაფერი თქვენთვის, როგორც ხედავთ, ავედით, დიდი ხანია ვწოლობ და გადავიყვანე მე-13 ლეველზე ელიტ ბარბარიანები და ავედი და როგორც ხედავთ, აი ეს ბოლო ვიდეო, ნახოთ, როგორც შეუტიეთ და თავიდან მეგონა ამ შეტევის დროს, რომ წავაგებდი, მოდი თავაჩქაროთ დავაყეროთ 2x-ზე. თავიდან მეგონა რომ წავაგებდი, იმიტომ რომ თავიდან თითქოს ყველაფერი კარგად მიდიოდა ჯერჯერობით, არც მაყენებდა დიმეიჯს, როგორც ხედავთ თავიდან. მაგრამ ვერც მოვაყენებდი დიმეიჯს, მაგრამ ერთად უყუროთ თუ რა მოხდა. ამ შემთხვევაში გავდივართ ჩეტევაში, მაგრამ მოიგერია ჩვენი ჩეტევა და როგორც ხედავთ, ელიტ ბარბარიანები გამოიწვა გოლემმა, რომელიც საკმაოდ მაგარია, იმიტომ რომ გოლემი, როდესაც დასვა, მისდევს ეს ჩვენი ელიტ ბარბარიანები და თითქმის მალე კვდებიან შემდეგ უკვე ელიტ ბარბარიანები. ასე რომ, რავი, მშვენიერი ტაქტიკა ქონდა. ასე თუ ისე თავიდან გამოსდიოდა თავისი და გეგმილი შეტევა, მაგრამ ნახოთ, როგორ განვითარდა, რა თქმა უნდა, ეს შეტევა მოიგეთ და გადავედით ჩელენჯერ 2-ზე, რაც ძალიან მაგარია. ამ შემთხვევაში, როგორც ხედავთ, ვოლკირი აყენებს დიმეიჯს, ასევე გაუშვით მარცხენა მხარეს ელიტ ბარბარიანები, მაგრამ როგორც ხედავთ, იგერიებს, უმარტივესად იგერიებს ჩვენ ელიტ ბარბარიანებს. აქ უკვე გადადის შეტევაში ჩვენი ბანდიტი, მაგრამ როგორც ხედავთ, ლოგით მოიგერია. და რა ვიცი, მეთქი უკვე ვეღარაფერს ვეღარ ვიზავდი, ხელი ჩავიქნიე, ასე რომ ვთქვათ, ამ შეტევაში თან ვიცოდი რომ მხოლოდ და მხოლოდ ერთი შეტევა მინდოდა რომ გადასულიყავი ჩელენჯერ 2-ზე და ნახეთ, მეგობრებო, აქ უკვე რა კარგად შეომიტია და ამ ჩვენივით დამაკლო 1992-ზე ჩავმიყვანა, რაც ძალიან მაგარია და შემდეგ უკვე ამ ტაქტიკით შემიტია და ამ ტაქტიკით ჩავმიყვანა შედარებით დაბლა ჩემ თაუერზე სიცოცხლე, ნახეთ, ისევ და ისევ ასე შეომიტია, დამაკლო საკმაოდ ბევრი და ასე და ასე მიტევდა, მაგრამ რაღაც გამოეპარა ბოლოში, რომელსაც ნახავთ, მოდით გადავიყვანოთ აქ 1x-ზე, როგორც ხედავთ, და კიდევ და კიდევ აქ სკელეტონები გამოუშვა და ნახეთ, მეგობრებო, აქ ელიტები კი უკლავდებოდა, ასევე ფოიჟენი დასვა, მაგრამ აქ ზუსტად იყო ჩვენი საქმე, რა თქმა უნდა, აქ ზაპიცი იყო საჭირო და თითქმის 1000-ზე ჩამოგიყვანა, რაც ძალიან მაგარია, იმიტომ რომ თითქმის ხო 3000 აქვს სიცოცხლე ცალ თაუერს. აქ მოიგერია ასევე შეტევა და მარცხენა თაუერზე გავყინეთ და როგორც თავს კიდე გადმოდიოდა მარჯვენა მხარეს შეტევაში, მაგრამ დავსვით აქ ელიტ ბარბარიანები და ნახეთ, მეგობრებო, ელიტები წავიდა თაუერზე. იგი აგძლებდა შეტევას ჩვენს თაუერზე და ნახეთ, მეგობრებო, ჩვენმა ელიტებმა რაკნეს. აქ ლოგი როგორ გამოუშვა, არ ვიცი. დარჩენილი ქონდა 78 ჩვენს თაუერზე და ნახეთ, მეგობრებო, ელიტებმა მოგაგებინეს ეს შეტევა. ძალიან მიხარია რომ ავედით ჩელენჯერ 2-ზე, ძალიან მაგარია და იმედია ავალ უკვე შემდეგ ჩელენჯერზე და რა ვიცი. ეხლა გავაკეთოთ პირველი შეტევა 1-1-ზე. დღეისათვის დიდი ვიდეო არ იქნება, მაგრამ იმედია დალაიქებთ და მოგეწონებათ. მინდოდა რომ აუცილებლად შევამეთავაზებინა ეს ვიდეო თქვენთვის და მენახებინა თუ როგორ ავედი ჩელენჯერ 2-ზე. აქ ეს ჩვენი ჩესტები გავხსნათ, ასევე აქ ფრი ჩესტია, როგორც ხედავთ, გავხსნათ 100 გოლდი, ძალიან მაგარია, მუშკეტერები, ასევე მორტარი და ამოგვივი და ფენორ კარტი, ეპიკ კარდი ფრი ჩესტში, ჩემო კარგო ადამიანებო. მოდით გავაკეთოთ რაღაც ივენტიც არის, 1-1-ზე შეტევა, იმედია ამასაც მოვიგებთ, უკვე ჩელენჯერ 2-ზე ვართ, რა თქმა უნდა. ძალიან კაია, იმიტომ რომ შეგვხვდა მოწინააღმდეგე მე-11 ლეველიც, რაც ძალიან მაგარია, იმიტომ რომ თანაბარი ძალები იქნება, როგორც ხედავთ. ვოლკირიე გავუშვათ, ნახოთ ვოლკირიე რას იზავს და მოდის აქ პრინცესა, რომელიც არის მესამე ლეველზე, საკმაოდ ძლიერია მესამე ლეველის პრინცესა, მაგრამ აქ წესით დარიგით ბანდიტმა უნდა მოკლას, წესით მოკლავს კი. და ასევე გამოუშვა მე-13 ლეველის ბარბარიანები, როგორც ხედავთ, საკმაოდ მაღალ ლეველებზე ყავს კარდები, რაც მაგარია იმისთვის, იმიტომ რომ და აქ რა ხდება, გადადიოთ ჩეტევაში, მეგობრებო, ნახეთ. აი ნახეთ, მეგობრებო, მე-13 ლეველის ელიტები რას შვებიან უბრალოდ. წინასეც მანომაგებინა შეტევა და აქ უკვე ავიღეთ მარჯვენა თაუერი და თითქმის მოგებულია ეს შეტევა, რაიმე დებილობა არ უნდა გავაკეთოთ. ძალიან მაგარია ელიტები, ჩემო მეგობრებო, გააძლიერეთ მე-13 ლეველის ელიტები, ვაფშე სასწაულია, რა თქმა უნდა, ზაპია საჭირო და მშვენიერი ზაპია, როგორც ხედავთ, ზაპით საჭიროა დექში, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში მადგება სკელეტონების შემთხვევაში, როგორც ხედავთ, ასევე როდესაც მოდის მინიონები, იმ შემთხვევაშიც მადგება ჩვენი ზაპი, ასე რომ თუ გყავთ, გამოიყენეთ მშვენიერი კარდია, მე ასე ვფიქრობ და საფსაც გავაძლიერებ მალე მე-13 ლეველზე. ხო, რა ვიცი, მშვენიერია, იმიტომ რომ ავედით უკვე 16000 გამომწერზე, აქ დავსვათ ბანდიტი, ჩემო მეგობრებო, რა თქმა უნდა, მოკლავს აქ
პრინცესას და გადავიდა ასევე შეტევაში და რას მომდი, ავედით უკვე 16000 გამომწერზე ძალიან მალე მივდივართ წინ, რაც ძალიან ძალიან მაგარია მართლა აქ ფაიერბოლი ვესროლოთ, რა თქმა უნდა, აქ ცოტა გაჭედა, მაგრამ არა უშავს ფაიერბოლი, რა თქმა უნდა, ვესროლეთ და ელექტროვიზარდი, ხო და რას მომდი, ავედით 16000 გამომწერზე, რაც ძალიან მაგარია, არ ვიცი, ასე სწრაფად თუ წავიდოდი, აი წარმოიდგინეთ იანვარში, იანვრის დასაწყისში ავედი 10000 გამომწერზე და უკვე 16000 გამომწერი, რაც ჩემთვის არის ძალიან მაგარი და ვფიქრობ, რომ ეს ჩემთვის ძალიან დიდი მიღწევა. ნამდვილად არ მეგონა თავიდან თუ ამ ხელას მივაღწევდი დამერწმუნებით საქართველოსში 16000 გამომწერი, არც თუ ისე ცოტა, თან ძალიან საკმაოდ აქტიურობ, ძალიან საკმაოდ აქტიურობ, რა გაიყო. ხო, რა ვიცი და ძალიან მიხარია, რომ ვერ ჩივიძახართ, რა თქმა უნდა, გამოვა ახალი ჟანრის და ახალი კონტენტის ვიდეოები, ფიქრო ამაში, როგორ მკირდება რაღაც რაღაცეები, მინდა მოვალში ვიყიდო კამერა და შემოგთავაზოთ ვლოგებიც, რომელიც ასე თუ ისე მოგეწონათ და რა ვიცი, ძალიან მიხარია. ამ შემთხვევას კი ვიგებთ, როგორც ხედავთ, მარჯვენა თავერი აღებულია, მარცხენა თავერი თითქმის ავიღეთ, როგორც ხედავთ, აქ რა თქმა უნდა ფაიერბოლია საჭირო, როგორც ხედავთ, მოკლავს აქ ბარბარიანებსაც, მოხდა კი მშვენიერია და 173-ზეა გადაჩენილი, ძალიან მაგარი შეტევაც კი გამოგვივიდა, მაგარი შეტევა გამოვიდა, იმიტომ რომ ელიტებმა იკასეს, ასე რომ ვთქვა, ძალიან მაგარად გამოიყენეთ ელიტები და აქ როგორც ხედავთ ვერ აგვიღო ერთი თაუერიც კი აქ რა თქმა უნდა ელექტროვიზარდია დასასმელი და მშვენიერია აქ დაჟე ავიღებთ მარცხენა თაუერსაც ჩვენი ბანდიტით და ძალიან ძალიან მაგარი შეტევა გამოგივიდა, ესაც იმსახურებს ეს ვიდეო ბევრ ლაიქს, იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო, მშვენიერია მოიგეთ ეს შეტევაც. მართალია დიდი ვიდეო არ გამოვიდა, მაგრამ მალე გამოვა ახალი ვიდეოები და მაგარი და დიდი ვიდეოები, იმედია მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო და ლაიქეთ, გამოიწერეთ არხი, ჩართეთ სარის ღილაკი, რომელიც აუცილებელია და მომავალ შეხვედრამდე.